სამწუხაროდ ბოლო წლებში ქართული ფეხბურთი უმთავრესად ნეგატივთან ასოცირდება, მაგრამ ის, რაც თბილისის დინამოს მეპატრონემ რომან ფიფიამ გააკეთა, ცალსახად ყველას მოეწონა. 27 მაისს ვიტალი დარასელიას სახელობის პირველი საერთაშორისო ტურნირი დაიწყო, სადაც 16 წლამდელთა 7 გუნდი მონაწილეობს. საქართველოს წარმოადგენენ დინამოს 2 გუნდი და თბილისის ლოკომოტივი. უცხოეთიდან კი ჩამოვიდნენ ბეშიქტაშის, ალკმაარის, ტრაბზონის, შერიფისა და გდანსკის, ლეხიას ასაკობრივი გუნდები. ჩვენთვის ყოველთვის საინტერესო იყო ჟურნალისტებისთვის, სპეციალისტებისთვის, სპორტსმენებისთვის, ასე რომ შედარება თუ რა დონეზე ვართ. მწირი ვიდეო კადრები, რომელსაც ჩვენ ღებულობთ ხოლმე ამა თუ იმ ტურნირზე ჩვენი გუნდის მონაწილეობით, ობიექტო სურათს ჩვენ ვერ გვიხატავს. აი აქ ამ დღეებში ჩატარებულ ტურნირზე ჩვენ დავინახეთ, რომ ჩვენი გუნდები, ეს არის დინამოს ორი გუნდი და ლოკომოტივი თბილისი, არაფერში არ ჩამოუვარდებიან ევროპულ გუნდებს, რომლებიც სახელოვნებიც არიან, კარგი აკადემიებიც ყავთ და შესანიშნავი მატჩები ვიხილეთ. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენი ფეხბურთელებისთვის ეს არის უდიდესი სკოლა, იმიტომ რომ რაც არ უნდა დაძაბული იყოს შიდა ჩემპიონატის მატჩები, საბჭოთა კავშირის პირველობის დროს რატო ყავდა უფრო ძლიერი ახალგაზრდები? იმიტომ რომ სხვადასხვა სკოლის წარმომადგენლებთან უხდებოდათ მატჩები. აი ეს არის აუცილებელი. პოლონური, თურქული, ჰოლანდიური, აი ამ სკოლების ყველას თავის დამახასიათებელი სტრატეგია, ტაქტიკა, აი ამას უშუალო შეხებაში ხვდებიან და რა თქმა უნდა იმაღლებენ კლასს, სწავლობენ, ღებულობენ გამოცდილებას და რაც თავარია წაუნდებიან იმაში, რომ ყველასთან თამაში შეიძლება. ტურნირმა დიდი ინტერესი გამოიწვია და მას ბევრი ცნობილი მწვრთნელი, ვეტერანი ფეხბურთელი, ასაკობრივი ნაკრებების ხელმძღვანელები და მენეჯერები ესწრებიან. ისე დაემთხვა, რომ ტურნირზე შოთა არველაძის სამი ყოფილი გუნდი თამაშობს. ხედავ შუა ევროპაში კლუბები როგორ ვითარდება. შენ სად გიჭირს ყველაზე უფრო მარტივი თერმომეტრი, არის ესეთ ტურნირებში. შენ დაუშვათ იმდე ტურნირში არიქებ მონაწილეობას, ხო, როგორც ესენი ამათთვის ადვილია ბელგია, ჰოლანდია, იქვე არის ავტობუსით მიდის მოდი. შენ დაუშვათ წელიწადში თუ ესეთ ტურნირი ჩაატარე და იმ შენი ნაშრომი, რასაც შრომობ, რასაც აწვი, რასაც ასწავლი ამ ბავშვებს, რომ მერე სადღაც ხო უნდა გაზომო, ეს კარგია, რომ დაუშვათ აი სანამ იმ ჩემპიონთა ლიგის ტურნირამდე მივლენ ის ჩვენი U19, ხო? ეს ხო U15-ია, U16-ია, U17-ია, რომ შენი ნამუშევარი შეაჯამო და ნახო, რომ აი შუაგულ ევროპაში სადაც ფეხბურთი ბევრად უფრო განვითარებულია და აკადემიები ვიდრე ჩვენთან, ნახო, რომ შენ რა მდგომარეობაში ხარ. ჩვენ დროსაც კი ვთამაშობდით რაღაც ტურნირებს და მაგით ვიზრდებოდით. ბავშვმა რო გაიზარდოს ახალგაზრდა 15, 16, 17 წლის ბავშვებმა ამნაირ ტურნირები უნდა ითამაშოს. რაც უფრო ბევრი იქნება, მით უფრო უკეთესი არის. ამაზე უკეთეს ვერაფერს ვერ მოვიგონებთ. თან გუნდების კაი გუნდები არის და ნახავ ჩვენი ბიჭები რისი გამგეთებლებიც არიან. შტაბჭდილების გაზიარება ჰოლანდიური ალკმაარის მთავარ მწვრთნელსაც თხოვეთ, რომლის გუნდმაც თავის საუკეთესო წარმოაჩინა. აღსანიშნავია, რომ ალკმაარის ერთ-ერთი ფეხბურთელით მანჩესტერია დაინტერესებული და შესაძლოა მისი ნახვის საშუალება უახლოეს წლებში მხოლოდ და მხოლოდ ტელევიზიის საშუალებით ქონდეს. ახარული ვარ ასე ძლიერ ტურნირზე, რომ მოგვიწვიეს. აქ მშვენიერი პირობები და ორგანიზებაა. ეს თამაში ჩვენს ფეხბურთელებს აუცილებლად წაადგებათ და გამოცდილებას მიიღებენ. მინდა დინამოს კომპლიმენტი ვუთხრა. ეს გუნდი იმ ფეხბურთს თამაშობს, რომელიც მე მომწონს. იმედია თბილისელებს მალე ჰოლანდიაში შევხვდებით. ესეთ ტურნირებს აქცევენ თავი თვითონ კლუბის წარმომადგენლები, ყურადღება საინტერესო ფეხბურთელებს ყოველთვის ინიშნავენ და შემდეგ აგრძელებენ მათზე დაკვირვებას. შესაბამისად ესეთ ტურნირები ზრდის ინტერესს ქართველი ფეხბურთელების მიმართ. ხვალ 31 მაისს ვიტალი დარასელიას თასის პირველი გამარჯვებული გამოვლინდება. ტურნირი ტრადიციული გახდება და იმედია ქართველი ფეხბურთელები და მწვრთნელები გაიაზრებენ, სად არის ევროპული და სად ჩვენი ფეხბურთი და რა გჭირდება მათთან ჩამორჩენის შესამცირებლად.